საიდან ვიწყებთ? ეპიდსიტუაციით თუ ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა მოგახსენეთ ბოლო დღეების განმავლობაში, რომ სამწუხაროდ ტენდენცია გამოჩნდა ბოლო 2 კვირა გაუარესების, ამიტომ მოსახლეობას მაქსიმალურად უნდა მოუწოდოთ რეკომენდაციების დაცვისკენ. კარგია, რომ ინტენსივდება ბოლო 2 დღეა სერიოზულად აცრის რაოდენობა ქვეყანაში, გუშინ იყო ეს 700-ზე მეტი, უფრო უკაცრავად გუშინ წინ იყო 700-ზე მეტი, გუშინ იყო უკვე 1000-ზე მეტი აცრა, მაგრამ მოგეხსენებათ, სანამ ეს კუმულაციური იმუნიტეტი დაგროვდება ქვეყანაში, მანამდე ერთადერთი დაცვის საშუალება, რომ არ გავრცელდეს ინფექცია, არის პირბადე, დისტანცია და დიდი თავშეყრების თავის არიდება. მე, რა თქმა უნდა, არავის არ ვაშინებ, მაგრამ დღევანდელი ეპიდსიტუაცია მაგონებს დაახლოებით იმ ეპიდსიტუაციას, რაც ჩვენ გქონდა სექტემბრის ბოლოს, ოქტომბრის დასაწყისში და თუ ჩვენ არ დავიცავთ იმ რეკომენდაციებს, არ არის გამორიცხული შევიდეთ მესამე ტალღაში. ამიტომ უმორჩილესად გთხოვთ, მაქსიმალურად მივაწოდოთ ინფორმაცია მოსახლეობას, რომ კორონავირუსი ჩვენ არ დაგვიმარცხებია, კი ჩვენ სერიოზულად შევამცირეთ ჩვენ ინციდენტობა, დადებითობის მაჩვენებელი მარტში ბევრად უკეთესი გვაქვს ვიდრე ქონდა თებერვალში უკეთესი იყო ვიდრე იანვარში უკეთესი ვიდრე დეკემბერში, მაგრამ ჯერ შორსა ვართ. გუშინ და გუშინ წინ ჩვენ უკაცრავად გუშინ წინ და გუშინ ჩვენ გადავცდით 600 ზღვარს, რომელიც არ გქონია თებერვლის დასაწყისის შემდეგ. ამიტომ გამოჩნდა ტენდენცია კლასტერული შემთხვევების, რომელიც პირველი ნიშანია, რომ შემოკრა განგაშის ზარს გონგი. აქედან იმიტომ რომ გვაქვს უკვე ესეთი კლასტერული მცირე ეპიდაფეთქებები აჭარა ტექსტილში, კასპის რაიონში, ცაგერში, გვაქვს იმერეთის რამოდენიმე მუნიციპალიტეტში ჯგუფური შემთხვევები გვაქვს უკვე, ამიტომ რა თქმა უნდა იმას დღეს ევლება, ხდება სწრაფად იზოლირება, გადაყვანა კონტაქტირებულების თვითიზოლაციაში, მაგრამ აუცილებელია რეკომენდაციების დაცვა. მოვეშვით ისევ და ისევ განსაკუთრებით ხაზს უსვავ, რაიონებში იმართება დიდი თავყრილობები, იქნება ეს ქორწილები, იქნება ჭირისუფრები, იქნება სხვა ტიპის და ეს არის ერთ-ერთი მთავარი რისკ ფაქტორი ინფექციის გავრცელების. ინფექცია და ვირუსი ქვეყანაში ცირკულირებს და ის დადებითობის მაჩვენებელი მიუხედავად იმისა, რომ შემცირების ტენდენცია ჰქონდა, ბოლო 2 კვირა უკვე რომ მრუდი მიდის ზემოთ. როგორც 7 დღის, ისე 14 დღის მრუდი. თუმცა 30 დღის მრუდი ჯერჯერობით, ანუ მარტის მრუდი გვაქვს საკმაოდ კარგი მაჩვენებლით. ამიტომ გვინდა რომ მარტის მრუდი შევინარჩუნოთ აპრილშიც და მაისის პირველ ნახევარშიც. თუ ამას ჩვენ ერთობლივად შევძლებთ და ამის ერთადერთი იარაღი გახლავთ რეკომენდაციების დაცვა, მაშინ ჩვენ ივლისში უკვე შევალთ, ანუ თბილ პერიოდებში, მაისის მეორე ნახევრიდან შევალთ შედარებით მეტი იმედით, რომ მესამე ტალღას ავწდებით. თუ არ დავიცავთ ამას ყველაფერს, სამწუხაროდ სიტუაცია გაუარესდება, რომელსაც მერე უკვე ერთ-ერთი ნიშანი მოგეხსენებათ არის ის, რომ იზრდება უკვე ჰოსპიტალურ სექტორზე დაწოლა, ანუ აქტიური ინფექციის შემთხვევები ქვეყანაში გადასცილდა უკვე 4000. უკვე იცით აქტიური რა არის, ხო? ადამიანები, ვინც არიან მოთავსებული ჰოსპიტალებში, ადამიანები, ვინც ბინაზე ან სასტუმროებში მკურნალობენ. უკვე ეს ჩვენ ვიყავით ჩამოსული 2500-ზე, დღეს უკვე გადავცილდით 4000. ანუ ეს ყველაფერი არის ნიშნები იმისა, რომ ეპიდსიტუაცია უარესდება. აქედან გამომდინარე, ბევრი რამე დამოკიდებულია ჩვენზე, რა თქმა უნდა, და მოსახლეობაზე, ანუ ერთობლივ სინქრონულ მუშაობაზე, რომ როგორმე ჩვენ თავიდან ავიცილოთ ქვეყანაში მესამე ტალღა. ეს არის ძირითადი სტატისტიკა ეპიდსიტუაციასთან. რაც შეეხება აცრებს, დღევანდელი რიცხვით აცრილია 6747 ადამიანი, გუშინ ჰქონდა 1051 აცრა, აქედან გუშინ
დელი მონაცემით Pfizer-ზე აიცრა 678 ამ 6 კლინიკაში და კარგი იყო ის რომ არც ერთი დოზის დანაკარგი არ ყოფილა. არც ერთი დოზის დანაკარგი არ ყოფილა. ორი თითოეულ კლინიკაში დაახლოებით ამ 6-დან ორ-ორი ადამიანი საშუალოდ ვერ მივიდა, ვინც ჩაწერილი იყო და კლინიკამ სწრაფად მოახდინა მობილიზება ადგილობრივი მედპერსონალის, რომ დანაკარგი არ ყოფილიყო. გუშინ ასევე აიცრა AstraZeneca-ზე 373 ადამიანი, სამწუხაროდ რეგიონებში ჩვენ დანაკარგი გვაქვს. ზოგადად 14 აპრილამდე დაჯავშნილია 14224 ადგილი, ანუ აცრა ადამიანების მიერ. აქედან მედპერსონალი არის 3609 და 10615 ეს გახლავთ 65 წელს ზემოთ მოსახლეობა. აქედან 10000 დაჯავშნილია 10086 Pfizer-ზე და 4128 AstraZeneca-ზე. როგორც მოგახსენეთ, Pfizer-ზე აცრები მიმდინარეობს თბილისის 4 ჰოსპიტალში და ბათუმის და ქუთაისის თითო ჰოსპიტალში. მთლიანად ქვეყანაში ამ ეტაპზე ჩართულია 24 ჰოსპიტალური დაწესებულება აცრებში. თბილისის შემდეგ აქტივობა შედარებით ყველაზე მეტი აქტივობა გვაქვს თბილისში. გუშინ 777 ამ 1051-დან აიცრა თბილისში, 90 აჭარაში, 98 იმერეთში. დანარჩენ რეგიონებში აქტივობა შედარებით ნაკლებია. ამიტომ ვცდილობთ, რომ დღეს რაც მოგახსენეს, რომ საბჭოზე ვიმსჯელეთ, რომ ჯარი და პოლიცია და ჯარი იქნება ეგრეთ წოდებული სარეზერვო ჯგუფები, რადგან ისინი კარგად ორგანიზებული ჯგუფები არიან, რომ დანაკარგი დავიყვანოთ მინიმუმამდე. როდესაც თქვათ რაიონში ან სადმე AstraZeneca-ს მოგეხსენებათ 10 დოზიანი ფლაკონებია. იმისი Pfizer-ის 6 დოზიანი ფლაკონები, რომ იხსნება 10 ადამიანი სასურველია რომ იყოს რომ არ დავკარგოთ დოზა. აი თუ იხსნება ისე რომ არის 4-5 ადამიანი, ამ დროს სწორედ უნდა იყოს გამოყენებული ეს სარეზერვო ჯგუფები, რომ მაქსიმალურად იყოს ათვისება ამ ძალიან ძნელად მოპოვებული ვაქცინების დოზების. აი ეს არის აცრის სტატისტიკასთან მიმართებაში. დანარჩენზე გესაუბრენ ქალბატონი ეკა და ქალბატონი თამარი. დღეს საბჭომ რაზეც მიიღო გადაწყვეტილებები, ანუ ორშაბათიდან 55 წელზე ჩამოვა ასაკობრივი ზღვარი, ანუ 55 წელს ზემოთ მოსახლეობას ექნება საშუალება აიცრას ორივე ვაქცინაზე და შესაბამისად გადაწყვეტილება იქნა ორ ჯგუფზე, ეს არის დიალიზზე, სადაც დაახლოებით თუ არ ვცდები 3500-მდე ადამიანი არის დიალიზზე და ასევე ორგანო გადანერგილი ადამიანები, ვინც იმყოფებიან იმუნოსუპრესიულ მკურნალობაზე. ეს ორი ჯგუფი ამ ეტაპზე დაემატება ვაქცინაციის გაფართოების გეგმას და შემდეგ რა თქმა უნდა კიდევ ვიმშელებთ უკვე. არა, ორშაბათიდან დაიწყება უკვე ამ ჯგუფების რეგისტრაცია, ალბათ 1 დღით ან 2 დღით ადრე, მაგრამ ეს ორგანიზებული ჯგუფებია, ეს არ იქნება დიდი ალბათობით ინდივიდუალური რეგისტრაცია. არსებობს დიალიზის ასოციაცია, მათ აქვთ და ჯანმრთელობის ეროვნულ სააგენტოს SIA ამ ადამიანების, ისინი გადმოგვცევენ და მოხდება ორგანიზებულად მათი აცრები. მოგესალმებათ, დიალიზის დიდი ცენტრები არის თქვათ ინგოროყვას კლინიკაში, ქირურგიის ავერსიის კლინიკაში, რესპუბლიკურ სამავთყოფოში, ბათუმის რესპუბლიკურ სამავთყოფოში, ქუთაისში და ისინი ძირითადი ამსრელი ჰოსპიტალები არიან და თვითონ მოაგვარებენ ადგილზე როგორც რეგისტრაციას, ისე შესაბამისად ასევე ორგანო გადანერგილებისთვის არსებობს ტრანსპლანტოლოგიის ასოციაცია, რომელსაც აქვს რეგისტრი ქვეყანაში ვინ და შესაბამისად იცით ეს ადამიანები სახელმწიფოსგან იღებენ სუპრესიულ მედიკამენტებს, იმუნოსუპრესიულ მედიკამენტებს და ეს SIA-ც არსებობს და რეგისტრი ჯანმრთელობის ეროვნულ სააგენტოში. ეს რა თქმა უნდა, ეს
ეს იცით როგორი სისტემაა, თავიდან არა, ისინი დარებისაც სურვილი აქვს დარეგისტრირდება, მაგრამ სისტემა მერე ადარებს სამოქალაქო რეესტრს, ნამდვილად ხართ თუ არა 55 წელი. ამას გადავწყვიტავთ დღეს ან ხვალ და გამოცხადდება ეს. ალბათ ერთი ან ორი დღით ადრე, როგორც არის. მეც დაახლოებით ის ინფორმაცია მაქვს, კი, დამის. მე არ მინდა გავაჟღერო, რა თქმა უნდა, მაქვს ინფორმაცია ამის შესახებ, თვითონ ჩაფიძის კლინიკიდან, სწორედ ამ საბჭოს მიმდინარეობის პერიოდში მივიღე ეს ინფორმაცია, მაგრამ სანამ ეს არ დაზუსტდება, მანამდე ახლა ჩემგან არ იქნება ეთიკური საუბარი. ანუ წინასწარ ვაქცინას უკავშირდება თუ არა ბატონო ამირან? ეს მხოლოდ იქნება მოგესალმებათ, ქვეყანაში არსებობს სისტემა იმუნიზაციის შემდგომი გართულებების აღრიცხვის. არსებობს დამოუკიდებელი კომიტეტი, რომელიც სწავლობს ყველა სერიოზულ აცრის შემდგომ გართულებას და შემდგომ ამის რეპორტინგი ხდება მარეგულირებელ დეპარტამენტში ფარმაცევტულ სამმართველოში, რომელიც დაკავშირებულია უფსალაში არის საერთაშორისო ცენტრი, მსოფლიო ცენტრი წამლის გვერდითი მოქმედებების აღნუსხვის და ყველა ქვეყნიდან შემდგომ დადგენილი ფორმით რეპორტინგი მიდის ამ ცენტრში, მათ შორის ვაქცინებზეც და ყველანაირ წამალზეც. ამიტომ ეს აღირიცხება ქვეყანაში, ხოლო ჩვენი დაავადებათა კონტროლის ცენტრი ამ კომიტეტის, რომელიც არის დამოუკიდებელი კომიტეტი, მეცნიერები შედიან იქ, ჩვენი ცნობილი კლინიცისტები, დაავადებათა კონტროლის ცენტრი წარმოადგენს მის სამდივნოს და ეს ინფორმაცია გროვდება, ისტორიები და შესაბამისი ინფორმაცია გართულებული შემთხვევების, მაგრამ არა ყველასი. ახლა თუ აცრის შემდგომ სიცხე მოგცათ 37, ეგეთი არ გროვდება 38. აქ არის ლაპარაკი შედარებით სერიოზულ გართულებებზე და შესაბამისად მიდის. ამიტომ ეს ისწავლება აცრის შემდგომი გართულებების 97-19% ეს არის პირველი 2 დღის გართულებები. ყველაზე სერიოზული გართულებები, რა თქმა უნდა, იზრდება ძალიან სწრაფად. ანუ ერთი დაკავშირებით ვკითხა, დაავადების ყოველდღე არის ახალი შემთხვევები სკოლებსა და ბაღებში. თუ იგეგმება ამ მიმართულებით გამკაცრება და რა გეგმა გაქვთ? წერტილოვანი შეზღუდვები აუცილებლად იქნება. იგივე იმ სოფლებში დაგისახელეთ მე იმერეთის ჭიათურის რაიონის ერთ სოფელში გვაქვს იხთვისის მაღაროებთან დაკავშირებულ სოფლების ჯგუფში გვაქვს, აჭარაშიც რაც ბრძანეთ გვაქვს, იქ თქვათ აჭარა ტექსტილში, სადაც 1000-ზე მეტი ადამიანი მუშაობს, გვაქვს ეს შემთხვევების რაოდენობა 88-მდე. რა თქმა უნდა, იქ წერტილოვანი შეზღუდვები ყველგან აქ იგეგმება და ტარდება. რა იხსნება? ხო, ამიტომ ჩვენი პოზიცია არის, რომ კი, გუშინ იყო ამაზე, გუშინაც იყო საუბარი, თავისი წესის და რეკომენდაციების დაცვით, ეს არ არის დიდი, ვთქვათ, სტიმული იმისი, გავრცელების, რა თქმა უნდა, გადაწყვეტილება ეს ჯერ კიდევ 2 კვირის წინ იყო მიღებული და ამიტომ არ იქნა ეს შეჩერებული, მაგრამ უნდა დაუკვირდეთ და ამიტომ არის ამდენი მოწოდება, რომ ვიყოთ ძალიან ფრთხილად, თუ არა და დაგვჭირდება ისევ შეზღუდვების დაწესება. თუ რაოდენობები გაიზარდა. ბატონო? მე ესეთი ინფორმაცია არ მაქვს. კვლევა არის ერთ-ერთი ის, რაც ჩვენ ამ 1 წლის განმავლობაში, ეს არის საუკეთესო კვლევა. ამ 1 წლის განმავლობაში, რასაც ჩვენ გავდევართ. 128 მილიონი ადამიანია, უკვე 129
ინფიცირებული მსოფლიოში ამ წელიწადის და 3 თვის განმავლობაში და სამწუხაროდ დაიღუპა 2.800.000 ადამიანი. საქართველოში ამ ხნის განმავლობაში ინფიცირებულია 291.000 ადამიანი და სამწუხაროდ დაგვეღუპა 3.778 ადამიანი ერთი წლის განმავლობაში. სოფლიოში აცრილია დღეისთვის 564 მილიონი ადამიანი და აცრის შემდგომი გართულებებით გარდაცვალების არის ერთეული მოგვიანებითი შემთხვევები, რომელზედაც მიმდინარეობს მოკვლევები. იყო ეს დაკავშირებული აცრასთან, თუ არ იყო. იცით ეს ცნობილი დებატები, ეგრეთ წოდებულ კოაგულაციურ დარღვევებთან დაკავშირებით უპირატესად ქალბატონებში გარკვეული ვაქცინის ადმინისტრირების შემდეგ, რომელზედაც ერთიანი აზრი არ არსებობს. და იცით რომ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ და ევროპის წამლის სააგენტომ ჯერჯერობით არ დაადასტურეს და უარყვეს ამის გამო ამ ვაქცინის შეჭერა. ეს არის საუკეთესო მტკიცებულება, რომ 500 მილიონ ადამიანს უკვე პირველი ინექცია და მეც გაკეთებული აქვთ და ნაწილობრივი იმუნიტეტი მათ გამოუმუშავდათ, ხოლო მოსახლეობის დაახლოებით 3% ასევე უკვე ორჯერადად არის აცრილი, ნიშნავს რომ მათი დამცველობა. ამის საუკეთესო მაგალითი არის ისრაელი, ბრიტანეთი, ესპანეთი, ბევრი ქვეყნები, სადაც ინტენსიურად მიმდინარეობს აცრები. და ხედავთ რომ ისრაელში რომელსაც ჰქონდა ვთქვათ იანვარში დღეში 10-დან 15,000-მდე ახალი შემთხვევა ჩამოვიდა დღეს 300-დან 400-მდე ახალ შემთხვევაზე. როცა ჰქონდათ სიკვდილობის მაღალი მაჩვენებელი, ეს სიკვდილობა აცრის შემდგომ კარგად დაიმახსოვრეთ. აცრა ნებისმიერი დღეს უპირატესად პრევენციას უკეთებს დავადების მძიმე მიმდინარეობას, შეიძლება მსუბუქად მაინც დაგემართოთ, მაგრამ პრევენციას უკეთებს მძიმე მიმდინარეობას და სიკვდილიანობას. ყველა ვაქცინა დღეს 7 ვაქცინა, რომელიც ადმინისტრირდება მსოფლიოში, ყველა ვაქცინა დაახლოებით 100% ალბათობით იცავს მძიმე გართულებებისგან ადამიანს და სიკვდილიანობისგან. რა თქმა უნდა, ადამიანები 58 მილიონი ადამიანი გვდება ყოველწლიურად. შესაძლებელია რომ რომელიღაცა დავადებით აცრის შემდეგ სამწუხაროდ დაიღუპოს, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ეს მისი ფატალური გამოსავალი გამოიწვია აცრამ. იმ სოფლის ჩაკეტვა მაგალითად და გამოკვლევა. რა? ხო გიპასუხოთ მინისტრმა ამაზე რა. ჯერჯერობით სამხარაულით დასკვნა არ. აცრილი დღეის მონაცემებით გითხარით არის 6,757 ადამიანი. წერტილოვანი შეზღუდვები როგორც კი კლასტერი